დიღმის ჭალები თბილისის ერთ-ერთი უდიდესი სარეკრეაციო სივრცე და ერთადერთი შემორჩენილი ჭალის ეკოსისტემაა. ბოლო რამდენიმე წლის წინ განვითარებულმა კრიმინალურმა მედებებმა, როგორც იყო უკანონო კარიერი, უკანონო მშენებლობა, ტყის დაფარვა სამშენებლო ნარჩენებით, დიღმის ჭალები მიიყვანა განადგურების საფრთხის ქვეშ, რომელიც მას უქადდა შემდეგ გასხვისებას და კიდევ ერთ სამშენებლო პოლიგონად ქცევას. ადგილობრივი მოქალაქეების პროტესტი საკმარისი არ იყო მხოლოდ იმისთვის, რომ ეს პრობლემა გაგვეჩერებინა, აუცილებელი იყო ასევე იურიდიული სამართლებრივი გზების მოძიება, რომელიც ფინანსებთან არის დაკავშირებული, აუცილებელი იყო ასევე საზოგადოებისთვის პრობლემის გაცნობა, მხარდაჭერების და თანამოაზრეების პოვნა, რაშიც დაგვეხმარა ზუსტად ღია საზოგადოების ფონდი. სამართლებრივი ბრძოლით ჩვენ შევძელით, რომ არა მარტო პასუხისმგებლობის წინაშე დაგვეყენებინა კრიმინალები, რომლებმაც დიდი ზიანი მიაყენეს დიღმის ჭალებს, ასევე გამოგვეაშკარავებინა ის სისტემური ხარვეზები, რომელიც არსებობს გარემოსდაცვით უწყებებში. მიუხედავად გაწეული საქმიანობისა, დიღმის ჭალები კვლავაც რჩება რისკის ქვეშ, რაც იმას ნიშნავს, რომ მუდმივად უნდა ვიყოთ ფხიზლად და თვალყურივადებნოთ მიმდინარე საქმიანობებს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დიღმის ჭალები გახდება მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება მოქალაქეებმა დაიცვან მათი უფლება საჯარო სიკეთით სარგებლობის და ასევე უფლება კონდეთ ჩანსაღი გარემო.